ათასცხრა სამოცდაერთი წლის ოქტომბერი კიშინიოვი როგორც იცით აქ ტარდება ბედა ნაკლაში გადასვლის პრეტენდენტთა ტურნირი პირველობისათვის ბრძოლაში ერთმანეთს ეცილება სამი გუნდი ტალინის კალევი თაისის ტორპედო და თბილისის ლოკომოტივი გვიანი შემოდგომაა მაგრამ მშვენიერი სიანის დღეები აი თბილისის ლოკომოტივის სპორტსმენები ნაყოფიერი ვარჯიშის შემდეგ სასიამოვნოა ქალაქის სკვერებსა და ბაღებში გასეირნება ისინი ჯგუფ-ჯგუფად დადიან მოლდავეთის დედაქალაქის ქუჩებში ეცნობიან მის ღირსშესანიშნაობებს სტუმართ მოყარე მასკი შეხვედრა 3 ნოემბერი ესეც აგრეთვე ცენტრალური შეხვედრა ტალინის კალევი თბილისის ლოკომოტივი თბილისელები ამ დღეს განსაკუთრებული ძალით და მონდომებით თამაშობდნენ ხვა ნახოთ რას მოგვიტანს დარჩენილი პრობუთ მოედნის ცენტრში ჰა ურთკლა თბილისელები გლობენ გადმოშესაქეთ ივანოსთან ივანოვმა მიიღობ ჩაატო და საჯარო მოედნის ცენტრთან ახლო უკანვე უბრუნდება ივანოს ივანოვი გამიდა მათ წინა ფრთიდან გადის უფრო ღრმად შემდეგ ძლიერ დარტყმა ჩაატო და საჯარო მოედნის ცენტრში იქ ახალკაცია დარტყმა ასეთი რომ დარტყმა ეს შეგადარჩა ტალინოვკა კარი გოლს შემდეგ უკვე თამაშობენ ტალინელები ისინი სწრაფად მოიწევენ ათი პროგრამ დამცველები თავგამოდებით იცავენ კარს დარტყმა ძლიერი სამზე კარე რაფმა ნახტომა იხსნა თბილისელთა კარი აშკარა პოლისაგან თამაში გრძელდება მოედნის ცენტრში ო აქ ხედავ შეიძლება სტები მაგრამ მე მგონი საჯარი მოადია უტყამენ თბილისელებს დაარტყეს ივანოვი დაკმა არის 1-0 თამაში მიხვდა თბილისის ლოკომოტივის სპორტსმენ ნახოთ რას მოგვიტანს დარჩენილი დრო როკი ბევრია საკმაოდ ბევრი დაიწყო შეხვედრის მეორე ნახევარი შეხვედრის მეორე ნახევარში თბილისელებმა აქტიურად ითამაშეს მთელი ძალით ენერგიით და შეძლეს ანგარიშის შენარჩუნება 1-0 იმარჯვებენ თბილისელები და თამაშების ხელში მათ ჩაიწერეს პირველი ორი ქულა და აი დასკვნითი შეხვედრა ქუთაისის ტორპედო თბილისის ლოკომოტივი მოგეხსენებათ ქუთაისლებისათვის მატჩის პრედამთავრებაც საკმარისია მაგრამ მოგება უფრო სასიამოვნო. დასაკვირია, ტორპედოელებმა მოიგეს ეს გადამწყვეტი შეხვედრა. 2-1 ქუთაისის ტორპედო აკლაში. გამსახურებულ გამარჯვებას სიხარულით დიდი აქვს. გამარჯვებულებს პირველები ულოცავენ თბილისელი კოლეგები. ისინი ხოცნიან, ეხვევიან და მეგობრულად ხელისთან გადახრეული სწოვებენ თვალემინდს.